სალამ მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ ძალიან მაგარი ვიდეო არის. ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ძალიან გამიხარდა სახლში რომ მოვედი და მარიმ დამახვედრა ჩემი ახალი წლის მეორე საჩუქარი. ერთი მეგობრებო მაჩუქა მაუსი გეიმერული და მეორე საჩუქარი მივიღე. გეიმერული სკამი, იხ მეგობრებო. ჩემი ძველი სკამი, რომელიც მომსახურა, შეთაშორის ყველაზე კარგად მომსახურა, ეს სკამი არ გამიტყდა და ჩემი ახალი სკამი მეგობრებო. მოკლედ არ ვიცი რა, გავხსნათ ნახოთ რა არის როგორია. რა თქმა უნდა, ყვითელ ფერში არის გაფორმებული ჩემი არქის ფერებში და რავი ძალიან მიხარია რა. Ну, аразос ქონია მსგავსი სკამი, ანუ გეიმერული, ანუ სავარძელი, რა თქმა უნდა, ახ გეიმერული სკამი. ნამდვილად არასდროს არ ქონია და რავი ძალიან მიხარია რა. სუთელი დაღლა რაც მქონდა სამსახურში, როგორც დავიღალე რაღაცა. ყველაფერი აი вообще აი გამინულდა. მეორე გამიხსნა ასე თქვა. ვიხარი ის და ეს ფალიშები, გადავწოთ დროებით. ო როგორც ვთქვი, კარგად გადაწოლა შეუძლია. აუ ნახე, პროსტა იმენა რასაც სიამონო ტყავი არის, კარგი შეკერილი. აი ეს ისენი რა ქვია, უღამაგარი და. დავა. აკრახდება. გამოვაძროთ უცებ. ვიზუალურად რავი, აი ძალიან მომწონს რა. აი ფერები, კომბინაცია, მასალა, მატერიალი თვითონ აი ძალიან, არ ვიცი, ახლა არ ამგონია ტყავი იყოს. მაგრამ შეიძლება ტყავიც იყოს ახლა, რა ვიცი, აბა. მაგრამ ფაქტია, რომ დიდია. აი დიდი სკამია რა. ეს მოვაძროცელო ვაინ და ჩავჯდე ერთი კარგად გემრიელად. ოპა და. კარგად გულიანად შეფუთული არის ჩვენი სკამი. ეს შეთაშორის თუ ვინმე იცით, აბა. რამ ესეთი ვარიანტი თუ სად შეიძლება ანუ სპეცაკაზი მიცეს შეუკვეთონ რაღაც მასეთი ვინმე ისეთი ადამიანები აკეთებენ მსგავს სავარძლებს დამიწერთ კომენტარებში უბრალოდ მართლა მაინტერესებს თუ არიან ისეთი ადამიანები რომ მხედველობაში მქონდეთ რომ თუ ვინმე იკითხავს მამე რომ უჩიოთ სად შეიძლება რომ მსგავსი ტიპის სავარძელი შეიძინოს ასე ჩუმად დამახვედრა სახლში მეტაგრება ცელოფნებით დავაძრეთ ძალობაში აი ესე გამოიყურება ჩვენი სავარძელი. ბალიშები, ნახოთ აბა ბალიშები რა არის, ორია. ეს არის მე მგონი ქვედა მხარეს აი აქ დასამაგრებელი ზურგისთვის. ხო, ზურგის არის ეს. ეს არის თავის. ისერი, ისერისთვის რა. ეს რაღაცა ეს შეგვიძლია და თუ ამაებს უნდა გამოუყარ. მოკლედ ახლა ჩავჯდები ჩემს სავარძელში პირველად. აი ასე. ო, აურა, აი. აი ახლა უკვე. ეს შენ ხელს მისდი რა, ჩემო მეგობარო და ვიდოდით. კარგად იყავ. მადლობა რომ მემსახურე. კარგია. ჩემი ახალი სავარძელი. ო ძალიან დიდი ხო არ არის, მე მგონი კარგად ის რა. მე მგონი მეფიქრებ რომ კარგად ის. აქ ესეთი გადასაწოლია. ოპა, ოპა. აია. რაღაცა ესე ვიდეოს ყურებო რომ მომიკო, ო რა სკანავს. აია, აია, მომწონს ძალიან. სიმაღლის რეგულირება საიდან შეუძლია? აი, აი უკან. ესე იგი ასე გავიწიოთ. სამწუხაროდ არ ვიცია. კი ბატონო, აი. გავჯექით, ხო შეამოთ. სავარძელით მოვიგე და აი ესენი. ო, აი ესენი ამოდის. ამოდის გვერდზე არ გადადის. ასე რომ აი ესეთი რაღაცა არის რა. შვენიერია. ასე ვთქვათ, ასწორებს რა. უჰ, ეკაია. მოკლედ მეგობრებო, ძალიან გამიხარდა ჩემი დღევანდელი საჩუქარი, ჩემი მეორე საჩუქარი საახაზროდ. მარი რამეს ველოდე მესამე საჩუქარს თუ დამთავრდა ახალი ეს წელი ამით. მორჩა. აი, მადლობა. ჯიგარი ხარ, გაკოცე.
ყველას აქსრულებოდეთ ამ საახალწოდ სურვილები. გილოცავთ დამდეგ ყველას და რა ვიცი, ყველას მიგეღოთ ისა ჩუქარი, რაც თქვენ გაგიხარდებათ. რასაც ელოდებით ახალ წელს. აბა თქვენ იცით, დროებით, მადლობა რომ მიყურებით და ჩემი ემოციები და სიხარული თქვენს გაიზიარეთ. აბა ჰე, წარმატებებს ყველას.